რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ოჯახისთვის ხარისხიანი მედიკამენტების შერჩევა? ხარისხი უმნიშვნელოვანესია, განსაკუთრებით როდესაც ჯანმრთელობას ეხება საქმე თან ოჯახის წევრებს. რა თქმა უნდა, ყველასთვის მნიშვნელოვანია ხარისხიანი მედიკამენტები, აქ შორის ჩვენთვისაც. მნიშვნელოვანია, რადგან დარწმუნებული ხარ, რომ გამოჯანმრთელდება. რომელი ქვეყნის მედიკამენტებს ანიჭებთ უპირატესობას? ყველა ქვეყანა დასაფასებელია, რომელიც ხარისხიან პროდუქციას ქმნის ადამიანებისთვის და მათ ჯანმრთელობაზე ზრუნავს, აღმოსავლეთითაც და დასავლეთითაც, მათ შორის ევროპაც. უფრო ევროპაც. ქვეყანას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა ალბათ უფრო ევროპის. რამდენად იცით, რომ ევროპული ხარისხის მედიკამენტები საქართველოში საუკეთესო ფასად აღარ შეიყიდება? რა თქმა უნდა ვიცი, რადგან ბევრჯერ შემიძენია და მაქვს ამის გამოცდილება. არა მარტო ევროპული ხარისხის მედიკამენტებია ავერში საუკეთესო ფასად. ვინ არის ამდენად ვიცით, რადგანაც ხშირი მომხმარებლები ვართ.